Gamer Jobam, hita vardame, asta mă ține Kiyo Mouse. Ide să-mi dau orot TikTokers. Bagam aș video, aric nema ceva la prvă reacția TikTok zian, dar mai da vor. Ești TikTok, mi gamut zaun ilia, ce mi gamut arăbis mier. Da, ce mi gamut arăbis mier, ce ce ul TikTok, ze gala că te pres reacțias. Ce mi Discord, ce gala că te pres gamut pileva special urat aseti TikTok, mi stuis. Ce mi gamut arăma, tu e? Unda ča arot mant TikTok, mi. Romelzec, kinda tvom reakcia gala că to. Sanam šem de epizod skadavec, romel TikTok, sa cekne ma kvala ze meti like, mi. Ma TikTok, ze gala că te reakcias. Kvala ze meti like, romel TikTok, sa cekne ma, ise TikTok skadavec. David Hot, ჩვენი გამოწერების მიერ გამოგზავნილი TikTok-ების ხურება. In Georgia, we don't say I am chicken. In Georgia, we say I am vidit. Ramdens bedao. ეს რაღაცა ვიდეოდან არის, ხო ალბათ? ამ ვიდით რამდენს ბედავ და ეს ფრაზა არის გავაირალებული. და მეც მიწარა კომენტარებში ვიღაცა რამდენიმე წელს წინ ამ ვიდით რამდენს ბედავ და ვერ მივხვდი და აი ახლა უკვე მივხვდი რაც არის საქმე. მაგრამ მე ამ ვიდით მართლა ძალიან ბევრს ბედავ. ესე იგი რა ვიდეოდ ახლა მომეყო რა კადრმე შენი კარგი ვატირე მე როგორი აგრესიული ქალბატონია. როგორ შეიძლება ასე კაცო ბუზის გამო გაბრაზდა და დამშვიდით ქალბატონო. რაც ეს ვიზუალი და რეაქცია აშკარად შეესაბამება ერთმანეთთან. დაი ლაიკით. ეს მართლა მე გავაკეთე. შიგნი წყალი აქ თხოვთ. კი ძალიან თხოვთ, თხოვთ, თხოვთ. ზა თხოვთ ეს მარტო მე გავაკეთე. არა ხმარა ძალიან თხოვთ. თუ ნამდვილად თქვი ამაზე კომენტარს გაკეთე. შვენიერი Тату вам შვენიერი. Короче, ხალხამ ნორმალური ადამიანები იყვნენ 9-ზე, 10-ზე, ნახა 11-ზე რა და ამიხენით მერე ჩემი და რატო უნდა ვიუძებდეთ ყოველთვის? შუათვის 4 საათზე. Да ведь ჩვენ კი არ ვუძებდეთ. დედა მოდიოდეს პოლიჯოხთო და ხშირა გაგვაკვიძებს ადექით დროზე ვის ოჯახში თქვენ შეხვალთო. ვერ გათხოვდებითო. ხო. რატო? ანუ ეს ვიდეო კაი ხო, მაგრამ წარწერა აქვს ვინ რომელზე იღვიძებს და 611 კომენტარი წერია. მე მგონი ეს გოგო რაღაცა სტატისტიკას აგროვებს. უნდა გაიგოს თავისი გამოწერები რომ საათზე იღვიძებენ. აი როგორც კი გაიღვიძებენ ეგრევე ინტროსტატუს ვიდეო და ბევრი ნახვა ექნება. რაღაცა სისხლი რა თქვი, მაგრამ მე თვით უფრო ლოგიკური ვერაფერი მოვიფიქრე. მაგვიანდა. შვენიერი ქალბატონია. ეს არის გათამაშებაში მონაწილე ერთ-ერთი ვიდეო, სადაც რეფორმერი 13-ია და ჰეშტეგებული. და ოქტომბრის ბოლომდე ამ ჰეშტეგით ვინც კრეატიულ ვიდეოს გადაიღებს რიცხვ 13-ზე, აქვს შანსი რომ მოიგოს iPhone 11. ორი წელი თამაშდება რეფორმერის TikTok გვერდზე. და ესეც საკონკურსო ვიდეოა. ახლა რა რიცხვია ზუსტად არ ვიცი, დაახლოებით ოქტომბრის 10-ამდეა, მაგრამ ოქტომბრის ბოლოს მთავრდება ეს გათამაშება, ამიტომ შეგიძლიათ თქვენც მიიღოთ მონაწილეობა. ეს გოგონა ალბათ კიდე გადაწყვეტავს ვის უნდა მისცეს. ან შეიძლება გადაწყვიტა კიდევაც. დღეს ჩემი მიშაყვარებლის დაბადების დღეა. მინდა გამოვეყურებოდე განსაკუთრებულად, თუმცა არც ზედმეტად გამოპრანჭულად. თვალზე გამოვიყენე ეს ულამაზესი მეტალიკი თვალის ჭრილი, რომელიც ძალიან ოხტობა შემოდგომას და ჩემს თვალის ფერს. ბევრი ბლაში და ჰაილაითერი. რაც შეეხება თმას, გადავწყვიტე რომ დამეხვია ჩემი თმის დახვევის რუტინის ვიდეო დევს Instagram-ზე, თუ გაინტერესებთ. ჩაცმულობა შევარჩიე საკმაოდ უბრალო, მაინც სკანდინავიაში ვართ და ბოლო ნაბიჯია ტუჩსაცხი. აი ესეთი გამოვიდა საბოლოო ოქი. ამ ვიდეოს რატომ აყურებინებთ? გაინტერესებთ ჩემი რეაქცია როგორია? როცა შენი თვალის ქუთუთოს მაკიაჟის ფერი შეხამებულია სეზონთან, ამ შემთხვევაში შემოდგომასთან. სხვათა შორის 7500 ლაიკი აქვს. ეთქობა თვალის ფერი შემოდგომას ძალიან მოხდა. ესპანეთის სუპერკასის განმეორებით შეხვედრაში ნიუ კამპის სტადიონზე რიგით მეორე ელ კლასიკი შედგა. მადრიდში დასრულებული ფრეს შემდეგ კატალონიერებმა ბარსელონას რეალ სუმას პიზეს. პროგრამას სოფიო სპორტი გაგზელებთ. აი ამ ვიდეოზე არაფერს არ ვიტყვი და ფეხბურთი ფანები და გულშემატკივრები ვინც ხართ, ერთმანეთს აჩვენეთ ეს ვიდეო და თქვენ თვითონ უთხარით ერთმანეთს რაც საჭიროა. დაი ლაიკით. ეს მართლა მე გავაკეთე. რა ხდება? თხოვთ. კი ძალიან თხოვთ, თხოვთ, თხოვთ. გოგონები რატო აქტიურობთ ასე ძალიან? გავაკეთე, არა. აი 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 აი. ძალიან
გთხოვ. ჰოსტორი ტრენდია საქართველოსში, კაცო. ასეთი ვიდეო ბევრია ნეტა. მაგრამ ორი შემხვდა. მოგორი. განიღიმე, ნუ იწყინდი. მიწყილები რა არის. ეს ვიდეო გადაღებულია პრაღაში? ალბათ. აგინდა. მაც არის გოგოს აპარატი. ო, მაც არის. უნდა უნგენ რო გახიარო ეს. გოგო, ირმა. ის არა. შენდაგეზე დიმა ავადა ვარა გულში შესხლი თია აქიმობა თუგამის ახმაზი გაუჟმულიაა ამიდან მცოდა დამგრძა თავისთვის ის პრაღაში გოგო მეტროში მოწყენილი და მის ცნობიერება როგორი იქნება ამ დროს ვიღაცა გადამთილი მიუჯდა გვერდზე და რაღაცა გაუგებარინაზე უმღერის და თვითონ რაღაცაჭირი აქვს და რა ფიქრები აქვს თავში კაცმა არ იცის ჰო შეთ ლუკა დე ლუკა რა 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 ბიჭო რეაქცია რა თუ არ გაგუკა არ ხვი ალექსანდრე კაკო აი შეიძლება რეალია რა ალექსანდრე ლუკა ხვი ალექსანდრე რა აი, მე წალები კიდე. აცა ჩემე გოგონა ხუია და შეიძლება. აუ, და მაგარი გოგო. აი, კიდე მიჩალი ჩემ ხო? და გეჩალი ჩემ. და მაგარი ვიდეო იყო. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი და პოზიტიური ვიდეო იყო, რაც TikTok-ზე მინახავს. და ზოგადად ეს ასეთი ვიდეოები რატომღაც ჩემი საყვარელი იუმორის სტილია თუ შევარცა იუმორის სტილი, მაგრამ ძალიან მახალისი ასეთი ვიდეოები, სადაც შოვლები ეღადავებიან თავიან ჩვილებს. კარგი გაგებით, პოზიტიურად, როგორც აქ არის. ძალიან სასაცილო. რომელმა ჩემმა გამოწერვა დამენიკა ახლა ეს ვიდეო. და თქვენ გონიათ რა, თამელზე დავაყენებ? მაგისტრის თამელინკი ხო? თითო ლაიკი თქვენთვის გაიმედეთ. თქვენთვის, მამა, თქვენთვის. TikTokerebo, tito like-i gaimetet chventvis tko. Ah, eset magari video iqo. Da like-et es video tkuentvis. Gamoitsaret chemi akhi tkuentvis. Amutkhare. Adek persebi jo. Amutkhare midi. Midi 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 midi. Rakhteba. Amutkhare midi. Ra unda amutkharo samkhelasilas. Midi kide. ამოთხარე. სახს აშენებინებ, სახს რა არის? გაჩერდი. გაჩერდი. დავთარო, მაგარი ძაღლია. ყველაზე სასაცილო ამ ვიდეოში ის იყო, რომ ამ ძაღლს ვეუბნები, ამოთხარეო და რაღაცა ცოტა დილეი როა ხეთი ორი წამი რო შეყონდა და ადეკ ფესებიჯო. ინტონაცია ძაღლს სანდერო. ადეკ ფესებიჯო. ანუ ძაღლს ვეუბნები, მიწა ამოთხარეო და რო არტხრის, ესე იგი, ადეკ ფესებიჯო, ანუ როგორ ეკადრება ეგეთი რაღაცა? სიტყვებით მე თვითონ ვერ გამოცემ, კარგად აი ინტონაციაში იგრძნობა. ადეკ ფესებიჯო. მამარო შვილს ეუბნება, ან რაღაც ბაბუა შვილეშვილს ეუბნება. ვიდეობიჯო რაღაცა მომეხმარება და რა. ხელი წამიკარი რაღაცა საქმეზე. ეს ძაღლის წამოხდა ეგრევე. ყოველთვის ვიცოდი რომ საუკეთესო გამოწერა მიმყავდა. ძალიან ბევრი არჩევანი მაქვს thumbnail-ებზე რა დავაყენო. ეს რომ დავაყენო thumbnail-ად, clickbait-ი გამოვა. თოთ არ იქნება clickbait-ი, იმიტომ რომ thumbnail-ზე რაც იქნება, ვიდეოში იქნება. ტექნიკურად clickbait-ი არ გამოდის, მაგრამ ნუ, თოთ იქ clickbait-ი შეიძლება გამოიყენო ადამიანმა ხანდახან, მაგრამ ამ ხელა clickbait-ი ამიდა. გეყოფა, გაჩერდით. რაღაცა რაღაცა სხვა. ვაუ, ძალიან მაგარი ვიდეო იყო. ესეც რეფორმერი 13-ის ჰეშტეგით არის, ანუ გათამაშების მონაწილეა რეფორმერის გათამაშებაში და მშვენიერი იყო. მე მგონი მართლაც კრეატიული იყო. საერთოდ ნორმალს რომ ესე ადამიანს აუძებ თავში, ბედაბედი ნიშნავს. ალბათ გათამაშებაში კრეატიული iPhone-ის ნაწილში ერთ-ერთი ფავორიტი ვიდეო შეიძლება იყოს. და ეს ვიდეო გარდა იმისა, რომ TikTok-ია და RT-ია, არის პოლიტიკურ თემაზეც რაღაც ნაწილში და ამ თვეში რადგან არჩევნებია, გირჩევთ რომ წახვიდეთ არჩევნებზე და თქვენი ხმა დააფიქსიროთ იქ. ჩვენ ქვეყანაში ისეთი მიდგომა არის არჩევნებზე, რომ თითქოს არჩევნებზე წასვლა ტეხავს რაღაცნაირად. არ არჩევნებზე მიდიხარ, მაგრამ სიამდვილეში თოთათი პირიქით უნდა იყოს. წადით არჩევნებზე და ვისაც გინდათ მიეცით ხმა. არჩევნებზე წასვლა არ ტეხავს.
პირიქით რომ არ მიდიხარ ეგ უნდა ეხალდეს და მორჩით დღევანდელ TikTok-ებს მეგონი კარგი ვიდეო გამოგივიდა ჩაყარეთ ის TikTok-ები რომლებიც თქვენ ძალიან გოგცონთ ხომ ჩემი თხოვნა იქნება არ გასპამოთ და კარგი ვიდეოები ჩაყარეთ ერთმანეთის ვიდეოებსაც უყურეთ რასაც ჩაყრიან და ლაიქით რომელიც მოგეწონებათ რომ მე გამიმარტივდეს საქმე და შემდეგ ვიდეოში უფრო მაგარია ხარისხიანი TikTok-ები შემოგთავაზოთ რომელიც ყურებათ ყველას ერთად უფრო გაგვისტორდება და თან არ დაგავიწყდეთ რომ ყველაზე მეტი ლაიქი რომელსაც ექნება როგორ TikTok-იც არ უნდა იყოს ეგ TikTok-ს მე თვითონ გადავიღებ და ჩემ TikTok-ზე დავდებ ეს ვიდეო დასპონსორებული იყო რეფორმერის მიერ რეფორმერი ვინც არის YouTube და TikTok მის მამა მგონი შეიძლება უნდა იწოდეთ უკვე. ამიტომ ბევრი რომ აღარ ველაპარაკო, გადადით მათ YouTube არხზე, გამოიწერეთ მათი არხი და თვალი ადევნეთ ჩი და სამზარეულოს, როგორ აკეთებენ ახალგაზრდა ადამიანები კრეატიულად და საინტერესოდ პოლიტიკურ აქტივობებს. დახვამდის.